Tbilisi საკრებულოში წარდგენილი განაშენიანების რეგულირების გეგმის ირგვლივ შექმნილი აჟიოტაჟი პოლიტიკური ნარატივია. Ამის შესახებ დედაქალაქის მერმა კახაკალაძე მუნიციპალიტეტის მთავრობის დღევანდელ სხდომაზე განაცხადა. Მისი თქმით, ოპოზიცია მიზანმიმართულად ცდილობს აღნიშნული მიმართულების დისკრედიტაციას და საზოგადოების შეცდომაში შეყვანას. Საუბარია სამ მსხვილ დეველოპერულ პროექტზე, რომელიც დედაქალაქში უნდა განხორციელდეს. Პროექტების მისამართით ბოლო დღეებია კრიტიკა ისმის მათ შორის დარგის ექსპერტების მხრიდან. Კითხვები ჰქონდათ გენგეგმის ავტორებსაც. Ჩემი კოლეგა ანუკა ჯოხაძე გვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. Ანუკა, რა განმარტებები გაკეთდა დღეს ამ თემაზე თბილისის მერიაში? Ელენე, როგორც ცნობილია, 25 აგვისტოს საკრებულოს ხტომაზე სამი მსხვილი პროექტის დამტკიცება მოხდა, რომელსაც მხოლოდ ოპოზიციის კრიტიკა ნამდვილად არ მოჰყოლია. Კითხვები აქტიურად ისმოდა მათ შორის დარგის ექსპერტების მხრიდანაც. Მაყურებლისთვის უფრო გასაგები რომ იყოს, საუბარია ლაგუნავერეს მიმდებარე 52 სართულიანი კომპლექსის ვაკეში 179 სართულიანი სპორტის უნივერსიტეტისა და ყოფილი ვაგოშემკეთლი თებლის ტერიტორიაზე მულტიფუნქციური კომპლექსის მშენებლობებზე. Პროექტების ნაწილს კრიტიკულად აფასებდნენ და მათ შორის კითხვები ჰქონდათ გენგეგმის ავტორებსაც, რომელ ბიცით ხოვდნენ პროცესებში ჩართვას. Როგორც დღეს თბილისის ვიცემერი ირაკლი ხმალაძე ამბობს, პროექტების განხილვის პროცესში ექსპერტებისა და გენგეგმის ავტორების ჩართვის აუცილებლობა არ იყო. მისი თქმით, ის ენდობა ამ კუთხით მომუშავე მერიის თანამშრომლებს და ამბობს, რომ ყველა პროექტი დასაბუთებულია. მისი თქმით, ის არ ეწინააღმდეგება გენგეგმით დადგენილ წესებსა თუ პირობებს. Მე უფრო მეტად ვენდობი ჩემ სპეციალისტებს და ექსპერტებს, რომელიც მერიაში მუშაობენ და რომელიც ყავს საკრებულოში, ურბანულ კომისიაში და მათი მოსაზრებების და მათი გამოთქმული შემიშნევის მიხედვით ვაკორექტირებს დოკუმენტებს, განიხილავს საკრებულო და ამტკიცებს. Ესეთი ზოგადად წარმოდგენა, რომ მშენებლობა გამოიწვევს კოლაფს, ნუ ეხა ეს ცოტა ისეთი რადიკალური განცხადებაა, რას ნიშნავს კოლაფს გამოიწვევს, თუ შეიძლება მაშინ გამაცანით. Კონკრეტულად რა მოსაზრებაზეა დაფუძნებული, რა ციფრებზე, რა მონაცემებზე და მე დაუპირისპირებ შესაბამისად ჩვენი მხრიდან არგუმენტებს, ჩვენს მიერ წარდგენილ დოკუმენტებს. Ყველა შეიცავს საჭირო რაოდენობის საპარკინგო სივრცეებს. Როგორ უნდა შევიდეს მანქანა განაშენიანებულ ტერიტორიაზე და როგორ გამოვიდეს, როგორ უნდა იცხოვროს ადამიანმა ისე, რომ ის უნდოს ჰაერი და ქონდეს ჯანსაღი გარემო. Და სად უნდა ითამაშოს ბავშვმა, მანქანა სად უნდა გაჩერდეს, სად შეიძლება იყოს მაღაზია და როგორ იმოძრაოს მანქანა ისე, რომ არ შეაფერხოს მოძრაობა. Ეს ყველაფერი დასაბუთებულია. Თბილისის მერია კულტურული მემკვიდრეობის დამცავ ზონებში უნებართვოა სანებართო პირობების დარღვევით ნაწარმოების მშენებლობისთვის ჯარიმებს. ფრთის შესაბამისი კანონპროექტი მუნიციპალიტეტმა უკვე მოამზადა. Თბილისის მერის კახაკალაძის თქმით, კანონპროექტის თანახმად ჯარიმები პირველი და მეორე კლასის შემთხვევაში დაახლოებით 3ჯერ, ხოლო მე-4 და მე-5 კლასის შემთხვევაში 5ჯერ იზრდება. თბილისის ვიცემერის თქმით, ჯარიმების გაზრდის მიზეზი დეველოპერული კომპანიების მხრიდან ხშირ დარღვევებს უკავშირდება. ირაკლი ხმალაძე ამბობს, რომ ამ კუთხით ბოლო წლებში ათეულობით მილიონი ლარის ჯარიმაა გამოწერილი. Თუმცა მიუხედავად ამისა, ეს ბიზნესისთვის შემაკავებელი ფაქტორი არ არის. Გვაქვს ისეთი საჯარიმო მოდელი, რომელიც ვერ უზრუნველყოს პრევენციას და დეველოპერი მაინც არჩევს, რომ წავიდეს დარღვევის გზით. Შესაბამისად, უკიდურესად გამკაცრდება ჯარიმის ოდენობა. Კონკრეტულ შემთხვევაში, თუ უნებართვოდ პირი დღეს დაიწყებს კუთხის ტერიტორიაზე სამშენებლო სამუშაოებს, ჯარიმა არის 20,000 ლარი და გახდება 100,000 ლარი, თუ ეს მოხდება ისტორიულ ზონაში. Და სახელმწიფოს მიწაზე, თუ უნებართოდ განახორციელებს სამუშაოებს, დღეს ჯარიმა არის 25,000, გახდება 125,000. ხო, სანებართო პირობის დარღვევაზე, რაც მოცემულ კონკრეტულ შემთხვევაში, რომელიც ახლა ვახსენე, ადგილი ჰქონდა 15,000 ლარიანი ჯარიმა, გახდება 75,000 ლარი. პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ, ჯარიმები ხუთმა გდება. Თქვენი ბიზნესის კეთებით გარემო არ უნდა დააბინძუროთ. კალაძე სუპერმარკეტებს მიმართავს და მოუწოდებს თვილსერვის ჯგუფთან გააფორმონ ხელშეკრულებები, რომელიც მათ მიერ წარმოქმნილ ნარჩენს შესაბამის ნაგავს საღალზე გადაიტანს. კალაძის თქმით, ამ მიმართულებით დარღვევები ხშირი არის, გამოც ქალაქი ზარალდება. მისი თქმით, ნაგვის ურნები, რომლებიც საყოფაცხოვრებო ნარჩენისთვის არის განკუთვნილი, სუპერმარკეტების მხრიდან წარმოქმნილი ნარჩენით ივსება, რაც კანონ დარღვევაა. თბილისის მერი ბიზნეს კანონმორჩილებისკენ მოუწოდებს და ამბობს, რომ მათ შესაბამისი ნარჩენის გამოყოფილ პოლიგონზე გადასატანად თვილსერვის უნდა მიმართონ გააფორმონ ხელშეკრულებები. წინააღმდეგ შემთხვევაში მერია ამ მიმართულებით ჯარიმების გაზრდას აანონებს. Მინდა მიმართო იმ დიდ სუპერმარკეტებს და მარკეტებს ზოგადად, რომლებიც არ გვეთანამშრომლებიან და მათ მიერ შექმნილ ნარჩენებს მიზანმიმართულად ათავსებენ საყოფაცხოვრებო ნარჩენებში, რაც უდიდეს პრობლემას ქმნის, იმიტომ ხდება გადავსება, დაზიანება ურნების, იმიტომ რომ აღნიშნული ურნები განკუთვნილია მოსახლეობისთვის, საყოფაცხოვრებო ნარჩენებისთვის და თქვენ
დიდ მარკეტებს გაქვთ შესაძლებლობა იმისა, რომ გააფორმოთ შესაბამისი ხელშეკრულება თბილ სერვისთან და მოგემსახურებათ აღნიშნული კომპანია. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თქვენი ბიზნესის კეთებით გარემო არ უნდა დააბინძუროთ და სხვას, ჩვეულებრივ მოქალაქეებს არ უნდა შეუქმნათ პრობლემები. Municipalitetis mtavrobis khdomaze Kakhakaladze gamoekhmaura 29 avgustos dedakhalakshi mosul ukhnaleks da misgan tsarmoknil zarals rogorc Tbilisis meria ambobs 29 avgustos Tbilisi mosuli ukhnalekis shedegat infrastruktura 300-amde misamardze dazienda misive tkmit dazienebuli infrastruktura uakhles periodchi moetsrigdeba da aghdgeba vicemeris garmartebis tikis zarali 5 millioni laria. Madloba Tbilisis meriashi gaketebuli ganzkhadebebi Anuka Jokhadze gagvatsno.